საქართველოს საპატრიარქოსა და აფხაზეთის მთავრობის ორგანიზებით დღეს აფხაზეთობა აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება. აფხაზეთის ხელისუფლების წარმომადგენლებმა გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. დღეს ნოდარ დონბაძის სახელობის ბავშვთა ქალაქ მზიურში ქვეების პარკში აფხაზეთის გამოჩენილი პიროვნებებისადმი მიძღვნილი ქვა დაიდგა. ღონისძიებას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაი ეცესრებოდა. შრომაში, სოხუმში, ბრძოლის ველზე, უსაფლაოდ მოკლეს და დაწვეს. დღევანდელი დღე, დიდი მწუხარების დღეა ჩვენთვის. ჩვენთვის არცერთი დღე, ჩემნაირი დედებისთვის არცერთი დღე მხიარული არ თენდება. ჩემი შვილი შეეწირა ეგერ, როცერია ერთიანი საქართველოსთვის. ბრძოლას, უსამართლო სმათა ბრძოლას დედა. მე ერთადერთი შვილი მყავდა, გიორგი გიამარტიაშვილი, რომელიც უგზო-უკვლოდ დამეკარგა ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში აფხაზეთში. დღეს მძიმე დღეა, მარტო ჩემთვის კი არა, ყველა მშობლებისთვის, ყველა შავოსანი დედებისთვის. და მე მინდა, რომ ბედნიერი დედებს კეთილი სურვილები უსურვო, რომ ჩვენი ბედი ასცდეთ.